ერაყის პირველი ომია და ნუ ერთი ამბავი ეგ შევარდე რაღაც ის ქარიშხალი უდაბნოში და აირია მონასტერი და მეგრელმა იფიქრა, რომ კაი სიტუაცია მან ფუჭის გაკეთებისო. აა და ჩავიდა რაღაც აქეთ იქით სულ როგორი ჩაიტარა. სულ კური ჩაიტარა. მოკლედ, ნუ და ერაყში ააწყო ბიზნესი, იქიდან ის მოაქვს, ის ჩააქ და მოკლედ დალაგდა რა და მაკარ მაყუჩია იმის დედავატირე და აი ჰუ უკვე დაწყობილი აქვს ცხოვრება, მაგრამ ფული იშოვა კარგად და ამ ფული შოვნის ის არის და უცებ იმას აქნეს დაიჭირეს ტერორისტებმა. ხო და დაიჭირეს ვინ ხარ, რა ხარ, აქეთ იქით და ნუ აქეთ ფეხებზე დაიკიდეს ყველაფერი და დაუძახეს მაჰმუდს. მაჰმუდ დაუძახეს, გამოვიდა მაჰმუდი, ვიღაც აი მარჯგვლიანი საშინელება მაჰმუდი და ჩაჯდა ჯიპში და ესო წაიყვანეო სასამართლოს ჩაუტარებენ და მიუსჯიან გასაგებია. გაუპატიურებას თუ რაც ქვია. ხო, ამას. ხო და აბა მაჰმუდო უთხრის წაიყვანეო მეშვიდე კილომეტრშივე იქითკენ და იქ მიხედაო რა ამასო და მაჰმუდმა კიო და ჩაისვა. აღლა მეგრელი გადაირია. აგერ რომ მაკო ცოტა თანხაო უთხრა და რად გინდა ჩემი ისა რას მგავარო ბიჭო მეო და აგერ და შეირგეო უთხრა. ნუ მაჰმუდი ხმას აი ხო კაიო ჯანდაბასო ბინასო გადმოგიფორმებ ზუგდიდში რომ ვიყიდეო არ არის პრობლემა. მაჰმუდის უნდა ახლა ეს ფეხებზე კიდია მაჰმუდი. ხო კაიო უთხრა ბიზნესის წესიც აქვს რომ პოლნიშიო უთხრა. არ ვიცი მე მაჰმუდი ხმას არ იღებს. პოლნიში სულ მოგწევო ბიჭო ბიზნესო არ მინდა კაცო არაფერი ვაფშე სულ დავტოვებ ქვეყანას და რაც მაგ ნაშოვნი ოფლი და იმის სულ დაგიტოვებ არ მაჰმუდი ფეხებზე კიდე. ამ სიარულში მეორე პუნქტი არის ტერორისტული, იქ შეივლის მაჰმუდი და იქ ამ მეორე სასამართლოა და აჰა. გამოიყვანენ ის და მაჰმუდო როგორ ხარო კარგათო. ერთ წუთი დაიცადე ხ დამთავრდება სასამართლო გამოუყვანენ ვიღაცა ტიპს ხო და ეს ცოტა წაიყვანეო და მეექვსე კილომეტრზეო დახვრიტეო. ნუ გათეთრდა მეგრელი? მაჰმუდი? არა ური ახლა მე ხო იცი რო?.